თავიდან ანუ ეს სანცარი გადაიღე გილოცავთ ბატასია პირველი მნიშვნელობა რაც იყო სანამ შენ გამოსულძობდი იყო ის რომ მე შემიყვარდი მე რე შენ გამომეძებნიეს ყველაფერი ერთხელში მე და შენ ვიქნები ძალიან ბედნიერი ადამიანები რადგან ბოლოს და ბოლოს გაჩნდება ჩვენი ცხოვრება ძალიან დიდი აზრი ჩვენი პატარა რომელსაც ველოდები უკვე 8 თვეა ძალიან მიყვარხარ ოდერსის ასაკში უკვე ორი ბავშვი ულდები ეს ჩემი აზრით არის გმირობა და შენ ხარ ჩვენთვის გმირი დედა რაღაცაზე ძალიან გაგაბრაზე მაგისტრის მინდა რომ ბოდიში მოგიხადო. დედიკო გამარჯობა. პირობას დებრო ვიქნები. ყურადღებიანი мама, ზრუნველი. ჩვენი უშმური мама არ წამოყვა ახლა აქ უნდა იყოს, მაგრამ არ მოვიდა. არეცალათ ორგან არ მოვიდა და ვიცი რომ იმასაც ძალიან უყვარხარ. მეორეს არ ვიცი ჯერ არ დავალქოთ, მაგრამ იმედია მალე მოვიფიქრეთ ამ სახელსაც. უკვე 2 წელია ერთად ვცხოვრობ და ყავს ეს პატარა ანგელოზი. აი ეს პატარა გოჭი ახლა აქ რომ მიზის ხო? მოვიდა რომ შენ მოგიოცოს და გაგახარეს. ერთ-ერთი სასწაულო რასაც ვაღიერებ ცხოვრებაში არის ბავშვის დაბადება. და ის რომ მე და შენ ერთად ამ სასწაულს ჩავიდენ, ეგ ძალიან საოცრება იქნება. ვცნობ ძალიან დიდ პასუხისგებლობას. ეს პასუხისგებლობა გამიათმაგდება ალბათა გამიასმაგდება რაც გაჩნდება უკვე დამოუკიდებლობა ქვეყანაში ჩვენი პატარა მიუხედავად იმისა რომ სადმე წასვლის დროს აღარ გეკითხებით გუშებ თუ არა ან რა ჩავიცოთ თბილად ჩავიცოთ რაღაც გრილად ჩავიცოთ თუ არა ათ მაგას გეკითხებით და პირაში ერთხელ წნიანებსაც აღარ გაძალებთ აღარ გემორჩილებით მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ხარ ჩვენს ოჯახში ამიტომ რომ მოგილოცავ დედის დღე ძალიან მიყვარხარ წესილისაც უყვარხარ პოსტა ეხა ვერ გეუნება აქ არ ვიცი ცოტა მორცხობს იგაც მამასთან ყანა უშმური ჩვენ შენზე ვგიჟდებით და ვამაყობ ხო ლიზო ძალიან მიყვარხარ მინდა იცოდე და მთელი ცხოვრება შენ გვერდზე ვიქნები მე და შენ ერთად ყველაფერს შევძლებ ჩვენი შვილისთვის სულ უნდა იყოს აი ეს ლამაზი გოგო გახარებული და ყოველთვის ძალიან მეყვარებ, იმიტომ რომ ესეთი მაგარი დედიკო ყავ. მეყვარხარ ძალიან კოცნიბევს, გილოცავ დედის დღეს. მიდი უთხრათ, მეყვარხარ. გუზი. როგორც მომავალ დედას ელენე გილოცავ დედების დღეს. ძალიან გვიყვარხარ და დედის არჩევა შეეძლოთ შვილებს, ყოველთვის შენაგირჩევდით, ისეც უბრალოდ როგორც ახლა ხარ. ჩვენ ძალიან გვიხახარ. მიყვარხარ გაღმერთებ ეფერები კოცთ. მიყვარხარ ძალიან კარგად იცი შენ და კიდევ როჯერ გაგიმეორებ ცხოვრებაში. ძალიან მიყვარხარ. მიყვარხარ ძალიან. ძალიან გვიყვარხარ. All you need is love. All you need is love. All you need is love. Love. Love is all you need.